მოგესალმებით. მიუხედავად იმისა, რომ რეკომენდაციების აბსოლუტური უმრავლესობა არ შეასრულა საქართველოს ხელისუფლებამ, სტატუსი ალბათ დიდი ალბათობით მივიღეთ და ეს იყო ევროკავშირის ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების ამერიკის შეერთებული შტატების ჩვენი ხალხის დიდი ძალისხმევის შედეგი. Და თქვა, თქვენ ახლა სიამაყით ამბობთ, რომ ეს იყო ქართველი ხალხის დამსახურება. დიახ, ქართველი ხალხის დამსახურება იყო, რომელიც მოგადგათ აი აქ კარებზე პარლამენტის წინ 150,000 კაცი და რომლებმაც გაიძულათ, რომ რაიმე მაინც გაეკეთებინათ ევროკავშირში გასაწევრიანებლად. ის რეკომენდაციები, ახალი ვალდებულებები, რომლებიც უნდა შეასრულოს საქართველოს მთავრობამ უკვე მოლაპარაკების დაწყების პროცესში, გაიზარდა და გახდა კიდევ უფრო მძიმე თქვენი დანაშაულებრივი ქმედებების გამო. თქვენ დაანგრიეთ საქართველოს ეროვნული ბანკი. საქართველოს ეროვნულ ბანკს დღეს არ აქვს მმართველობა. და ერთ-ერთი რეკომენდაცია ამ 9 ვალდებულებიდან არის ეროვნული ბანკის დამოუკიდებლობის უზრუნველყოფა. დღეს ერთადერთი ადამიანი მართავს ეროვნულ ბანკს. ბანკს არ აყავს პრეზიდენტი, არც ერთი ვიცე-პრეზიდენტი. ყველა კომიტეტები და საზედამხედველო ფუნქციები, რომელიც განაწილებული უნდა ყოფილიყო ეროვნული ბანკის სხვადასხვა თანამდებობის პირებს შორის, ფაქტობრივად ერთი ადამიანის ხელშია მოქცეული. და მივიღეთ პირველი დანაშაულებრივი შედეგი დღეს, თქვენი წყალობით. დღეს ქალბატონმა ნათია თურნავამ გასცა ლიცენზია ეგრეთ წოდებული ციფრული ბანკის გახსნაზე, რომლის ერთ-ერთი დამფუძნებელი არის ქართველი ბიზნესმენი, ხოლო წილის 50% ეკუთვნის კრიპტო ბირჟას. ვის გაუგია კრიპტო ბირჟა აფუძნებდეს ბანკს, მაგრამ თავი დავანებოთ ამ კრიპტო ბირჟას, რომელიც ფულის გათეთრებაში არის შემჩნეული. ეს კრიპტო ბირჟა არის უკრაინული ორგანიზაცია, რომელსაც ჰქვია WhiteBT. და შედით ახლა Google-ში და ნახეთ, ვინ არის ეს WhiteBT. უამრავი სიუჟეტი იყო უკრაინაში, ასევე ქართულ მედიაში და მხოლოდ ერთ წუთას, რაც მოვასწარი მე ამ ბირჟის შესახებ ინფორმაციის მოგროვება, ქრონოლოგიურად გეტყვით, აი აგერ. უკრაინის უმაღლესმა ანტიკორუფციულმა სასამართლომ დაავალა უკრაინის ანტიკორუფციულ ბიუროს, დაიწყოს გამოძიება ამ ბირჟისა, ვინაიდან იგი ეჭვმიტანილია ფულის გათეთრებაში და რუსული ბიზნესის დაფინანსებაში. 18 თებერვალი, ანუ ეს არის ამ წელიწადს. უკრაინის ანტიკორუფციულმა ბიურომ დაიწყო მოკვლევა აპრილის, მარტის თვეში, გააგრძელა შემდეგ უკვე დამატებითი მოკვლევა აპრილის თვეში და იგი მიმდინარეობს დღემდე. რატო არ დაელოდა ეროვნული ბანკი გამოძიების შედეგებს? ამ ბირჟის დამფუძნებელი ყოფილა იანუკოვიჩის პარტიის წევრი და მისი შვილი, რომლებიც შემდეგ გაიქცნენ რუსეთში და 2022 წელს მიიღეს რუსეთის მოქალაქეობა. და 2023 წელს უკრაინის პრეზიდენტის ბრძანებულებით მათ ჩამოერთვათ უკრაინის მოქალაქეობა. ერთი წელია დარბიან ეს ადამიანები ეროვნულ ბანკში, რომ მიიღონ ლიცენზია. რატომ არ მისცა ლიცენზია კობა გვენეტაძემ? რატომ არ გასცა ლიცენზია არჩილ მესვირის შურნა კობა გვენეტაძეს წასვლის შემდეგ? რატომ არ გასცა ლიცენზია პაპუნა ლეჟავამ? პაპუნა ლეჟავამ, რომელიც არის უშუალოდ საბანკო ზედამხედველობის ხელმძღვანელი იყო და რომელიც გადადგა და სამივე ვიცე-პრეზიდენტი გადადგა იმ დანაშაულებრივი ქმედების გამო, რაც ნათია თურნავამ ჩაიდინა და რაც თქვენ ჩაიდინეთ ამ კანონის სახით, რატომ არაძლევდნენ ლიცენზიას? იმიტომ რომ იყო დიდი რისკი, რომ საქართველოში შემოსულიყო ფულის გათეთრების ერთ-ერთი ინსტრუმენტი. ნახავთ თქვენ დადგებად, რომ ვიღაცები წავლენ ციხეში, როდესაც ფულის გათეთრების ფაქტებზე დაიწყება. თამარ ჩარკვიანი, შემდეგ მიხეილ დაუშვილი წელან გამოჩნდა და ირაკლი